Belgradsa da Serbetis sva khalakebshi maisis dasatsqisidan 10000-ovit adamiani gamodis kuchebshi. Ეს არის ყველაზე მასშტაბური საპროტესტო აქცია სლობოდან მილოშევიჩის რეჟიმის დაცემის შემდეგ. Ხალხი აპროტესტებს ძალადობას, მიკერძოებული მედიის საქმიანობას, კორუფციაში კი ხელისუფლებას ადანაშაულებს. ევრონიუსი დეტალური ინფორმაციის გაგება შეეცდება. Აქ ყოველ კვირა საპროტესტო აქციები იმართება. Პირველი საპროტესტო აქცია ბელგრადის სკოლაში სროლის გამო გამართა. Მაგრამ ახლა ხალხი ქვეყნის მთავრობაზეა გაბრაზებული. Სტუდენტები ბილბორდებსა და პლაკატებს ამზადებენ დემონსტრაციისთვის. Ამ ბანერზე აწერია სერბეთი იმედის გარეშე. Ჩვენ გვინდა კანონის უზენაესობა ერთი მმართველის გარეშე. Zoran Gavrilovićმა, რომელიც სოციალური ბიუროს დირექტორია, პროკურატურაში მედიის ზედამხედველობის წინააღმდეგ საჩივარი შეიტანა. Მისი თქმით, სერბეთში მედიას ხელისუფლება აკონტროლებს. Მედიის მონიტორინგი გვიჩვენებს, რომ ტელევიზიებს ხელისუფლება აკონტროლებს. Სერბეთი უჩიჩის პროპაგანდისა და პოპულარიზაციის იარაღია. Serbeti corupțiisa da politicuri elitebis mier datqovebuli saxmtsipoa da amas prezidenti Vučići xemzvanelobs, rata gaakontrolos mteli sazogadoeba. Serbeti xelisuflebis tsinaagmde gamartul demonstratsiebze kveqanashi arsebul zaladobasa da korupciis faktebs gmoben. Aktsiis monatsilebi prezidentis gadadgomas moitkhoven. Aleksandar Vučići opozitsiis tsarmomadgenlebs vadamdeli archivnebis chatarebas tavazobs, rasats opozitsiuri flangi artanxvdeba. Mati azrit, mtavroba archevnebis shedegebs gaaqalbebs. Opozitsiur partiebs akhali, gardamavali mtavroba surt.